წარმოების ზემოჩამოთვლილ ხარჯებთან ერთად ფირმისთვის მეტად მნიშვნელოვანია საშუალო ხარჯების განგარიშების ფორმების არსებობა. ფასთან ან საშუალო შემოსავალთან შედარების გზით იგი საშუალებას იძლევა, დავადგინოთ, არის თუ არა ბიზნესი მომგებიანი. საშუალო ხარჯები პროდუქციის ერთეულის დანახარჯს წარმოადგენს. აქედან ჩვენ გამოვყოფთ საშუალო მუდმივ ხარჯებს, საშუალო სვალებად ხარჯებს და საშუალო მთლიან ხარჯებს. განსაზღვროთ თითოეული მათგანი. საშუალო მუდმივი ხარჯები იანგარიშება როგორც მუდმივი ხარჯების შეფარდება წარმოებული პროდუქციის რაოდენობასთან. რამდენადაც მუდმივი ხარჯები არ იცვლება, საშუალო მუდმივი ხარჯები ხასიათდება შემცირებით, რადგანაც იგი ნაწილდება წარმოებული პროდუქციის სულ უფრო და უფრო მეტ რაოდენობაზე. საშუალო ცვალებადი ხარჯები. საშუალო ცვალებადი ხარჯები ტოლია ცვალებადი ხარჯების ფარდობისა წარმოებული პროდუქციის რაოდენობასთან. საშუალო ცვალებადი ხარჯების მრუც აქვს პარაბოლის ფორმა, იგი პროდუქციის წარმოების გადიდებასთან ერთად ჯერ კლებულობს, ხოლო შემდეგ იზრდება, რაც დაკავშირებული არის სწორედ კლებად ნაყოფიერების, ბოდიში კლებადი უკუგების კანონთან. როგორც ვიცით, საერთოდ მუდმივი და ცვალებადი ხარჯების ჯამი ეს არის მთლიანი ხარჯები და ასევე აქ გვექნება ჩვენ ახალი ფორმის წარმოდგენილი ეს მთლიანი ხარჯები, ეს იქნება საშუალო მთლიანი ხარჯები, რომელიც ასევე იანგარიშება როგორც მთლიანი ხარჯების ფარდობა წარმოებულ პროდუქციასთან. საშუალო მთლიანი ხარჯების მრუც აქვს ასევე პარაბოლის ფორმა. თავდაპირველად იგი ქვევით მიემართება და რამდენადაც ხარჯები თავდაპირველად და საერთოდ ნაწილდება ზრდად წარმოებულ პროდუქციაზე, ასევე წარმოების მასშტაბებიდან ეკონომიის გამო, ხოლო შემდეგ მიდის ზემოთ კლებადი უკუგების კანონის შესაბამისად. სხვადასხვა წარმოების პროცესისათვის დანახარჯთა მრუდებს შეიძლება განსხვავებული ფორმა და განსხვავებული სახე ჰქონდეს. აი, წარმოდგენილი არის სწორედ დანახარჯთა მრუდების განსხვავებული სახეები და განსხვავებული ფორმები. დიახ. როგორიც არ უნდა იყოს წარმოების პირობები, აი ამ წარმოების პირობებში დანახარჯთა განსხვავებულ სახეს განსხვავებული მნიშვნელობა აქვს და განსხვავებულადაც გამოიხატება მათი მრუდები, მათთვის დამახასიათებელი მრუდები. მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს ეს მრუდები, როგორი განსხვავებულიც არ უნდა იყოს დანახარჯები, მათ ახასიათებთ სამი თვისება, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში არის მათთვის დამახასიათებელი. უპირველეს ყოვლისა, რა შეიძლება აღნიშნოთ აქედან. სრული დანახარჯი საბოლოოდ იზრდება პროდუქციის წარმოების ზრდასთან ერთად. ჩვენ აღნიშნეთ, როდესაც სრული დანახარჯი ვახასიათებთ, თავდაპირველად შეიძლება მას ადგილი ჰქონდეს მის შემცირებას, მაგრამ საბოლოო ჯამში პროდუქციის წარმოების ზრდასთან ერთად იგი აუცილებლად იზრდება. შემდეგი დამახასიათებელი კიდევ რა შეიძლება ვთქვათ, რომ საშუალო მთლიან დანახარჯს აქვს უს ფორმა. აი ესეთი ფორმა აქვს, შეიძლება იყოს მეტად გაშლილი, შეიძლება იყოს უფრო შეკრული, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მას აქვს უს ფორმა. და ასევე შეიძლება ვთქვათ, რომ სრული დანახარჯის მრუდი საშუალო მთლიანი დანახარჯის მრუდს გადაკვეთს მის მინიმალურ წერტილში.
აი ეს არის როგორც აქსიომა, რომელსაც დამტკიცება არ ჭირდება, იმიტომ რომ ყველა შემთხვევა, რომელი შემთხვევა ჩვენ არ უნდა განვიხილოთ, რომელი წარმოებაც არ უნდა ავიღოთ და განსაზღვროთ მისი საშუალო მთლიანი დანახარჯები და განსაზღვროთ მისი ზღვრული დანახარჯი, ავაგოთ მის მიხედვით გრაფიკი ყოველთვის. გრაფიკზე აღმოჩნდება ერთი და იგივე, რომ ზღვრული დანახარჯების მრუდი საშუალო მთლიანი დანახარჯების მრუდს გადაკვეთს ყველაზე დაბალ წერტილში, ანუ ყველაზე უმცირეს წერტილში, როდესაც საშუალო მთლიანი დანახარჯი ყველაზე ცირია. აი ამის შემდეგ ჩვენ უკვე განვიხილოთ იგივე წარმოების დანახარჯები უკვე გრძელვადიან პერიოდში. როგორია სახი აქვს წარმოების დანახარჯებს გრძელვადიან პერიოდში და რას მიგვანიშნებს ის? ფირმის დანახარჯები საერთოდ, როგორც აღვნიშნეთ, დროზეა დამოკიდებული და როდესაც მოკლევადიან პერიოდში ჩვენ საზღვრავდით დანახარჯების სისტემას, ანუ მუდმივ დანახარჯს, ცვალებად დანახარჯს, იქ აღვნიშნეთ, რომ მუდმივი დანახარჯი იმიტომ არის მუდმივი მოკლევადიან პერიოდში, რომ ის ამ პერიოდში არ იცვლება. და ცვალებად დანახარჯი იმიტომ უწოდეთ ცვალებადი, რომ ის ნებისმიერ დროის მონაკვეთში, რათა უნდა მცირე იყოს ის, შესაძლებელია მისი ცვლილება. მაგრამ როდესაც ჩვენ იგივე დანახარჯების განვიხილავთ გრძელვადიან პერიოდში, აქ შეიძლება ვნახოთ საპირისპირო საწინააღმდეგო რა. მაგალითად, ფირმის ის დანახარჯი, რომელიც მოკლევადიან პერიოდში იყო მუდმივი, გრძელვადიან პერიოდში შეიძლება აღმოჩნდეს ცვალებადი. გრძელვადიანი პერიოდი საერთოდ ფირმისთვის ნიშნავს საკმაოდ დიდ დროს, როცა იგი ახდენს ყველა თავისი დანახარჯების რეგულირებას არსებული პირობებში მიმდინარე ცვლილებების შესაბამისად. გრძელვადიან პერიოდში ფირმას შეუძლია შეცვალოს წარმოების ფაქტორთა მოცულობა, წარმოების მეთოდი, დაიქირაოს ახალი მუშები, დადოს ახალი ხელშეკრულებები და ასე შემდეგ. ასე რომ შეუძლია უფრო მეტად მანევრირება, ვიდრე შეუძლია ეს მოკლევადიან პერიოდში. მცირე ზომის სამრეწველო საწარმოო საერთოდ მუშაობას იწყებს მინიმალური საწარმოო სიმძლავრეებით. თუ კი წარმატება ექნება მას და წარმატებით გააგრძელებს ფუნქციონირებას, ამის შემდეგ შეიძლება დაიწყოს მან გაფართოება და აი უკვე აქ გვექნება ის ცვლილებები, რომელსაც, როგორც აღნიშნეთ, ადგილი ჰქონდა და ის განსხვავებები, რომელსაც ადგილი ჰქონდა მოკლევადიან და გრძელვადიან პერიოდში, განსაკუთრებით მუდმივი დანახარჯის მიმართ. ახლა ეს თეორიულად ნათქვამი ჩვენ პრაქტიკულად რომ დავადასტუროთ, თუ როგორ ხდება ეს პრაქტიკულად, განვიხილოთ ერთ-ერთი მსხვილი მანქანათმოწყობილი წარმოებელი ქარხნის ფოლდის კორპორაციის, შეიძლება ვთქვათ ფოლდის მაგალითზე. დროის პერიოდში, რომელიც დაუშვათ მოკლე პერიოდით შემოიფარგლება, აი დაუშვათ რამდენიმე თვით შემოიფარგლება, ფოლდი ვერ შეძლებს თავისი ქარხნების რაოდენობისა და ვერც მათი ზომების დარეგულირებას. დამატებითი ავტომობილების წარმოება მას შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ახალი მუშახელის დაქირავებით იგივე ქარხნებში, რომლებიც მას უკვე აქვს. ამ ქარხანათა ღირებულება აქედან გამომდინარე მოკლევადიანი პერიოდისათვის იქნება მუდმივი დანახარჯი, მაგრამ თუ კი ჩვენ განვიხილავთ იმას, რომ რამდენიმე წლიანი პერიოდის განმავლობაში ფოლდი შეძლებს თავისი ქარხნების ზომებში გადიდებას, ახალი ქარხნების აშენებას ან ძველი ქარხნების დახურვას, ამგვარად მისი ქარხნების ღირებულება გრძელვადიან პერიოდში უკვე ცვალებად და ნაცვალებადი დანახარჯი იქნება. იმის გამო, რომ მრავალი სახის დანახარჯები მუდმივია მოკლევადიან პერიოდში და ცვალებადია გრძელვადიან პერიოდში, ფირმის გრძელვადიანი პერიოდების დანახარჯების მრუდები არიან
განსხვავებულები და აი ძალიან განსხვავდება მისი მოკლევადიანი დანახარჯების მრუდისაგან. აი აქ შეიძლება ჩვენ ვაჩვენოთ აი ესეთი დანახარჯების სისტემა. აი ეს არის, ყველა არის, ეს არის საშუალო თლიანი დანახარჯები სხვადასხვა ფირმისათვის. ფირმა რომელიც მცირე სიმძლავრეები აქვს, ფირმას რომელსაც უკვე დიდი სიმძლავრეები აქვს, ან კიდევ უფრო დიდი სიმძლავრეებით დაიწყო მან განვითარება. ყველას აქვს უს ფორმა, მაგრამ ისინი განსხვავდებიან ერთმანეთისაგან და განსხვავდებიან სწორედ იმით, რომ სხვადასხვანაირად რეგულირდება მათში, რეგულირდება ქარხნის ზომები და შესაბამისად პროდუქციის წარმოებაც. აი მთლიანად ეს გრაფიკი ჩვენ უკვე გრძელვადიანი პერიოდის დანახარჯების მრუდის აი ამ ფორმით შეგვიძლია წარმოვადგინოთ. აი აქაც გრაფიკს აქვს უს ფორმა, მაგრამ ეს არის უფრო გაშლილი სახით წარმოდგენილი და მასში მოცემული არის ყველა ის ცვლილება, რომელსაც განიცდის საწარმო ცირედი სიმძლავრეებიდან უკვე დიდ სიმძლავრეებზე გადასვლის პროცესში. აი აქ შეიძლება აღვნიშნოთ ჩვენ ერთი რამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ფორმა არ იცვლება, მასშტაბები იცვლება, ფორმა არ იცვლება. აი ამ შემთხვევაში ადგილი აქვს სხვადასხვა შემთხვევებს. რაში გამოიხატება ეს შემთხვევები? ეს შემთხვევები გამოიხატება შემდეგში. ადგილი აქვს მასშტაბების ეკონომიურობას. მასშტაბების ეკონომიურობა, ეს არის პერიოდი, დაუშვათ, თუ გრძელვადიანი პერიოდი, საშუალო მთლიანი დანახარჯი მცირდება პროდუქციის რაოდენობის ზრდასთან ერთად. აი ამ შემთხვევაში აქვს ადგილი მასშტაბების ეკონომიურობას. აი ამ გრაფიკზე მასშტაბების ეკონომიურობა, აი პირველი შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ, აი ეს პირველი ნახევარი, აი რაც აი აქამდე მოდის. შემდეგ მეორე ადგილი შეიძლება მოვხაზოთ, რომელიც შედარებით ბრტყელი სივრცეა და სიბრტყე არის გრაფიკზე წარმოდგენილი, აი ამ ფორმით არის. აი ეს შეიძლება ჩვენ უკვე ავხსნათ, როგორც შეთქაჩვენებთ მასშტაბების მუდმივი ეფექტი. აი მასშტაბების მუდმივი ეფექტი რაში შეიძლება გამოიხატოს? თუ გრძელვადიანი პერიოდის საშუალო მთლიანი დანახარჯი არ იცვლება წარმოების დონის ცვლილებასთან ერთად. თუ კი ეს არის მუდმივი, მაშინ ადგილი აქვს მასშტაბების მუდმივ ეფექტს. და მესამე, ეს არის მასშტაბების არაეკონომიკური ეფექტი, როდესაც აქ არის ასეთი რამ, გრძელვადიანი პერიოდის საშუალო მთლიანი დანახარჯების ზრდა ხდება პროდუქციის რაოდენობის ზრდასთან ერთად. და გრაფიკზე აი ეს არის ბოლო მესამე მონაკვეთი. ანუ აი ამ შემთხვევაში ამ ადგილზე გრაფიკზე ადგილი აქვს მასშტაბების არაეფექტურობას, არაეკონომიურობას, როდესაც წარმოების უსაშველოდ ზრდამ გამოიწვია დანახარჯების უფრო და უფრო მეტი გადიდება. აი ესეთი არის ძირითადად განსხვავება დანახარჯების სისტემაში მოკლევადიან და გრძელვადიან პერიოდებში. აი ამით შეიძლება მოვჩეთ ჩვენი ლექცია და გავაკეთოთ ზოგიერთი დასკვნა. უპირველეს ყოვლისა დასკვნები იმის შესახებ, რომ ფირმის მიზანი ეს არის მოგების მაქსიმიზაცია და მისწრაფება ფირმისა
სწორედ არის, რომ და შეიძლება მაქსიმალური მოგება მიიღოს. შემდეგ ზოგიერთი დანახარჯი არის აშკარა, ზოგიერთი დანახარჯი კი არის ფარული, რაც განაპირობებს უკვე ფირმისთვის ეკონომიკური და საბუღალტრო, ან ადამიანისთვის ეკონომიკური და საბუღალტრო მოგებების განსხვავებულობას. შემდეგ დასკვნის სახით შეიძლება გავაკეთოთ, აღვნიშნოთ ჩვენ ასევე, რომ ფირმების დანახარჯები ხშირად დამოკიდებულია დროის პერიოდზე და იცვლება იგი პერიოდების მიხედვით. ბევრი დანახარჯი არის მუდმივი მოკლევადიან პერიოდში, მაგრამ არის ცვალებადი გრძელვადიან პერიოდში, და როდესაც პროდუქციის დონე იცვლება, საშუალო მთლიანი დანახარჯი შეიძლება გაიზარდოს უფრო მეტად მოკლევადიან პერიოდში, ვიდრე გრძელვადიან პერიოდში. აი ამით მოვჩე ჩვენი ლექცია. ნახვამდის, კარგად მზადდებოდეთ.